რამდენი unboxing-იც არ უნდა დავდო და რამდენი unboxing-იც არ უნდა გადავიღო საერთოდ, შანსი არ არის კომენტარებში არ დაწეროთ. Xiaomi-s unboxing-ი გააკეთე რა, Xiaomi-s review გააკეთე რა, Xiaomi-s რატო არ იღებ, ყველაზე ბიუჯეტურებში Xiaomi დაგავიწა და ასე შემდეგ. თითქოს ისე გამოდის, რომ ჩაგრავ ამ Xiaomi-s და სპეციალურად არ ვაკეთებ ვიდეოებს მათზე, თუმცა ესე არ არის, იმიტომ რომ არ ჩამივარდა ძმაო ხელში ამდენი ხანი და რა ვქნა, რა გავაკეთო. თუმცა ამასობაში გამოჩნდა MyMarket-ი, რომელსაც ძალიან ბევრი ცვლილებები განუხორციელებია ზოგადად თავის კომპანიაში, საიტზე, სერვისებში და ასე შემდეგ. ამ ყველაფრის დამსახურებით Xiaomi დღეს აღმოჩნდა ჩვენთან. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ და MyMarket-ი დავმეგობრდით და ეს ძალიან საინტერესოა. მეორე რიგში უნდა ვთქვა, რომ თურმე MyMarket-ს ახალი სერვისი დაუმატებია და კი არა და ვაფშე შეუცვლია თავისი სერვისი და განუვითარებია, რაც გულისხმობს შემდეგს. ადრე ყველას გვახსოვს ალბათ, ვისაც MyMarket-ი ერთხელ მაინც გამოგვიყენებია, ჩემ დროს განსაკუთრებით ძალიან გადაობა იყო, იმიტომ რომ ყოველი ტელეფონის ყიდვა დაკავშირებული იყო ჯერ MyMarket-ში ძებნასთან, მერე ფასების არჩევასთან, მერე დარეკვასთან, შეთანხმებასთან, რომ რაღაცა პოლიტექნიკურ მეტროსთან შეხვდები და რუსთაველზე შეხვდები, მერე ცალკე ძმაკაცის დაკერვასთან, რომელიც გამოცდილი იყო ვითომ smartphone-ის და ზოგადად რაღაცა ტექნიკის შერჩევაში რაღაცა განახსნელი რას უნდა მიაქციო ყურადღება და რაღაცებს კი აკეთებოდი, პირდაპირ მიყავდა რა. ოღონდ იმ ტიპს უნდა შეთანხმებოდი ცალკე, ვინც ტელეფონს ყიდდა, ძმაკაც უნდა შეთანხმებოდი ცალკე, მაგრამ ეს უნდა დაგემთხვია. მერე მეტროს უნდა ემუშავა ამ დროს, რომ ის მეტროთი მოდიოდა, თუ მოდიოდა. ოღონდ შენ გახვიდოდი იმის უბანში თუ ის გამოვიდოდა და ის უბანში, ეგ იყო ვაფშე ძალიან მაგარი. მოკლედ, ეს ყველაფერი რო არ გაიარო, MyMarket-მა გააკეთა შემდეგი რამ. უბრალოდ ყველაფერი გაათანამედროვა და ეხლა შესაძლებელია ნებისმიერი ნივთი შეარჩიო MyMarket-ზე, იბოდიალო და შეარჩიო, მერე დააჭირო ყიდვას, გამოიწერო, კურიერმა აიღოს ეს ყველაფერი. მოგიტანოს აი ესე შეფუთული, როგორიც ეხლა ეს ჯადოსნური ჩანთაკი არა და პარკი და ყუთი არის. შენ გაქვს რამდენიმე წუთი იმისთვის, რომ შეამოწმო, გახსნა თუ რაღაცა ნახმარი ნივთია და ასე შემდეგ, შეამოწმო და ათვალიერო და საბოლოო ჯამში შენი გადაწყვეტილება უთხრა კურიერს. შესაბამისად, მეც გავითვალისწინე Xiaomi მოგვიხოდეები და შევედი MyMarket-ზე, გამოვიწერეთ აი ესეთი გადასარევი smartphone-ის Xiaomi Mi Note 10 Lite, რომელიც სულ რამდენიმე თვის წინ მაისში გამოვიდა და მოდი განბოქსოთ. განბოქსოთ, გავხსნათ, დავათვალიეროთ, ვისაუბროთ მის მონაცემებზე, მერე ისევ შევფუთოთ, ისევ დავდოთ MyMarket-ზე, გავყიდოთ. აგერ არის ბიძია, დავლინკავ დაბლა იმ ვიდეოს დადების დღეს დავდებ MyMarket-ზე, ესე publish დავაჭერ იმ დღეს, როცა დაიდება. შეგიძლიათ იყიდოთ, რა თქმა უნდა, უფრო ფასდაკლებით დავდებ, დავაკლებ რაღაც თანხას. მერე იმ თანხით რო გაიყიდება, ისევ გამოვიწეროთ რაღაცა MyMarket-იდან, ისევ unboxing-ი გავაკეთოთ, მერე ისევ გავყიდოთ, მერე ისევ unboxing-ი და ვიტრიალოთ ესე ჩვენს და ვიზეთ აგერ unboxing-ს ვინდეს არა პრობლემაა. არ მოგწონთ ვინმე ეს? GDTX-ს დავდებ რაღაცა ვიდეოს? GD's-ს დავდებ რაღაც ვიდეოს? GD-ს ყველას გამოვიწერნე რაღაცას? გავხსნათ ეხა ეს. ერთი კარგი დასაფასებელი რამე რაც არის, ეს არის შეფუთვა, პარკის ცელოფნის შეფუთვა, რომელსაც ეტყობა რომ ესე ვთქვათ, რომ გახსნი, მერე ვეღარ დააბრუნებ ესეთ მდგომარეობაში, ანუ კურიერის გახსნისგან დაზღვეულები ვართ, ასე თუ ისე, მინიმუმ მიხვდებით, რომ განახსნელია ბრატ, MyMarket-ი რავი, რაც თავი მახსოვს და რაც ინტერნეტი მახსოვს ვაფშე თბილისში, მაგ პარალელურად MyMarket-ის მახსოვს მე პირადად, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ ყოფილა შემთხვევები. ესეც ჩვენი Note 10 Lite. მიოწი. როგორც ნიკას განცხადებაში უწერია, მობილური არის სრულიად ახალი, ჩართულია მხოლოდ გასატესტად, ისევ პარკები აყრია. ერთი პარკები არ ყოფილა ნიკამ, ნახოთ როგორი ჩამოვიდა, რა გამოვწევთ რა ჩამოვიდა. ყველა ქარხნული აქსესუარით და 1 წლიანი გარანტიით. ოკეი. Xiaomi-ებზე რო ვისაუბროთ, ერთი-ორი სიტყვით, უამრავი პროდუქტი გააჩნია ზოგადად Xiaomi-ს ვიძახი და არა მარტო smartphone-ების მიმართულებით. სხვათა შორის ძალიან დასაფასებელი ბრენდია. მე ძალიან ვაფასებ ზოგადად ამ ბრენდს, იმიტომ რომ ფასებით ცდილობენ კონკურენციას, რა თქმა უნდა, თუმცა საკმაოდ კარგი ხარისხი აქვს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ვიზუალს აქცევენ ყურადღებას, დიზაინს აქცევენ ყურადღებას, მინიმალისტურია, ძალიან ბევრი რამე მათი დაწყებული აღებით დამთავრებული, არ ვიცი, ლეპტოპებით, რომელიც, რა ვიცი, ლამის MacBook-ი გეგონება. სანამ გახსნი და საკმაოდ დასაფასებელი ბრენდია, რომელიც რაღაცა ჩინეთში შეიქმნა და ჩინური ბრენდია, მაგრამ საკმაოდ ხარისხია. ეხლა კი გავხსნათ Xiaomi Mi, ანუ იგივე Xiaomi Mi Note 10 Lite და ვნახოთ რა ხდება შიგნით და თუ სწორად უწერია ნიკას ყველაფერი. თუ
თუ მოვთხოვოთ ნიკას ან MyMarket-ს, რა პრობლემაა? მინო 30 ლაით. პარკები აკვრია, ძმა, კი, მართალია, ნამდვილად აკვრია, 64 MB high resolution, high hui. მოვიღოთ. არა, ბაზარი არა, ან თითის ანაბეჭდიც კი არაა შიგნით, რა ვიცი. ესე გამოიყურება. სხვათა შორის ეს მოდელი შავი მოდელია, ხედავთ ალბათ, თუმცა გამოდის კიდევ ორ ფერში ეს მოდელები. ესენია იასამნისფერი და თეთრი, თუმცა ამ შემთხვევაში იასამნისფერში არ გაგვიმართლა და ისევ შავი შეგვდა. ეკრანი 6.57 ინჩიანი Full HD Plus ეკრანი, 3D Curved რაღაცა, ნუ ხო, კუთხისებური სკრინი, რაც ძალიან დასაფასებელია. 64 მეგაპიქსელი high resolution quad კამერა. რაც შეეხება პროცესორს, Snapdragon 730G მოდელია. რეალურად Snapdragon 730 უდრის უბრალოდ რაღაცა გეიმინგის ნავაროტკებით 730-ის, ესე ვთქვათ, განნავაროტკებული ვერსია. მოდი ავაძროთ რა. პარკს ვაძრობ და რა ვიცი, ვაკლებ 100 ლარზე მეტი რა დავაკლოთ, მე არ შემილია მეტი. ყიდვასაც შეეხება, ხედავთ ალბათ, ვიყიდეთ ზუსტად 1050 ლარად, განცხადება არის ჯერ კიდევ, დოლარში თუ გაინტერესებთ, ვიზია აგერ MyMarket-ზე დააკლიკეთ, ნახოთ. თუმცა სანამ ეს ჩაირთვება, მოდი ვნახოთ ყუთში რა ხთება და თუ მოყვება ყველა ის აქსესუარი, რაც ერთწლიანი გარანტია და ასე შემდეგ რაც მოყვება ხოლმე, აუ ეს ამოღება ყუთსაც ეთყობა ასევე ხარისხიანობა, როგორც ჩვენი საზომი პროცესი გვიჩვენებს ამ ყველაფერს. ესე იგი, კაბელი Type C და რა თქმა უნდა, დამტენი ასევე სწრაფი დატევნის შესაძლებლობით. ამ დამტენით სარგებლობის შემთხვევაში 30 წუთში ან ნახევარ საათში დაახლოებით 53%-მდე შეიძლება დაიტანოს ეს ჩვენი სწრაფი დატენის ფუნქციის მქონე Mi Note 10 Lite. ხო, ესენია პლუს დოკუმენტაცია, SIM ბარათის ამოსაღები, რაც სულ გვეკარგება ხოლმე და кейსი, რაც ასევე ძალიან კარგია. ოღონდ არა გამჭვირვალე, გამჭვირვალე ტრანსპარენტ შავი. აი ესეთ кейსი მოყვება. ვა, კარგია, ანუ იმ პონჩი რომ არ გაგისრიალდება ხელიდან და საკმაოდ გაამყარა. გადასარევი кейსი კარგია, მაგრამ არ გვიკვირს кейსი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია კამერა, self კამერაზე საუბარი, 1-2 სიტყვით. არ ვიცი, ვიზუალურად ხედავთ ალბათ ეკრანში შემოჭრილ კამერას, თუმცა თლად უსაზღვრო არაა, როგორც ამას მე ვისურვებდი, რომ მთლიანად იყოს სკრინი და სკრინში მხოლოდ კამერის ადგილი იყოს, ესე ვთქვათ, დაკავებული და არა ის ამხელა რაღაცა ამ სისქე შავი ზოლი, რომელიც ახლა ახლავს. სხვა მხრივ ღილაკები თავის ადგილზეა, ხმისას და საწევი ჩასართავი, SIM ბარათის ადგილი, სხვათა შორის ჯეკის ადგილი გვაქვს, საუნდის ამბავში, რაც არც ისე ხშირია, ამ ბოლო დროს პირიქით. უფრო ხშირად არა აქვთ ხოლმე ჯეკის ფლაგმანებს გულისხმობ, არა აქვთ ხოლმე პორტი. Type C სპიკერი და ეგ არის. სპიკერი სხვათა შორის გასატესტია, ეგეთი მარტივიც არაა. მოდი ნახოთ ხმა. რადგან სწორედაც ჩემი მაყურებლების დამსახურებაა აი ეს ყველაფერი. ეს არ არის მხოლოდ მოკლედ არ არის სტერეო რა, ეხლა რაც უნდა ჩავრთო და ვისმინო, სტერეო არ არის, რაღაც მაღალი ხარისხის ხმა არ აქვს, მაგრამ დამაკმაყოფილებელი ხმის ლეველი აქვს. შეგვიძლია ეგ ვთქვათ, თუ პოზიტიურ ჭრილში გვინდა საუბარი. თუ ნეგატიურ ჭრილში გვინდა საუბარი, ეს არის ძმაო, ერთი დინამიკი და ერთი ისა რა არის, მაგრამ სამაგიეროდ უნდა გაგახსენდეს ამ დროს და გაგახსენდება რამე ეცი ტელეფონში. მოდი გავტესტოთ კამერები ერთი და იგივე მდგომარეობაში რა შედეგს მოგცემს და ჩაგიჩაყუნებს თქვენს. ესე იგი, სტანდარტული ფოტო. 64 მეგაპიქსელი. Ultra HD is on. პორტრეტი. Ultra wide და night mode. ჩავაქრეს შეხები? რამე დამიტოვეთ, ბიჭო, რამით მაკაიფეთ. ბუმ. ეგ არის, დავუბრუნდი. საკმაოდ ნორმალური night mode-ია, სხვა თუ არაფერი. რაც შეეხება ძირითად კამერებს, ერთი უკვე როგორც ახსენეთ არის 64 მეგაპიქსელიანი wide, მეორე ultra wide 8 მეგაპიქსელი, შემდეგ მაკრო 2 მეგაპიქსელი და ნუ სიღრმის სენსორი, რომელიც 5 მეგაპიქსელიაო. ძალიან გავიგოთ ახლა ჩვენ. და წინა 16 მეგაპიქსელიანი self კამერა. ასევე, ნუ, რა ვიცი, გასაკვირი არ არის ხა 4K 30 FPS ვიდეოს გადაღების შესაძლებლობა რო აქვს. წინა კამერებს, ხოლო self კამერას აქვს full HD ვიდეოს გადაღების შესაძლებლობა. ასე რომ ვიდეოს გადაღება რომ გინდებათ, ესე კი არ უნდა იყოთ, ესე უნდა იყოთ.
რაც შეეხება შიდა მეხსიერებას და RAM-ს, არსებობს ორი ვერსია, 64 GB-იანი და 128-იანი. ჩვენ წინ არის 64-იანი. 64 GB-იანი აღჭურვილია 6 GB-იანი ოპერატიულით, აი ეს კონკრეტული, თუმცა 128-იანი შეგიძლიათ აიღოთ როგორც 6 GB-იანი ოპერატიულით, ასევე 8 GB-იანი. ასევე სამწუხარო ფაქტი ისაა, რომ არ არის შესაძლებელი მისი მეხსიერების გაზრდა, თუმცა 128-ს თუ ყიდულობ, მე მგონი რომ არც იქნება დიდად საჭირო, რა ვიცი. მოკლედ, ეს smartphone-ი აღჭურვილია AMOLED touchscreen-ით 16 მილიონის ფერის გარჩევის შესაძლებლობით. ეხლა ვითვლიდი რა და მე 16 მილიონზე გავჩერდი. ეკრანის ზომა არის 6.57 ინჩი, ვინმე ინჩებში თუ იყენებს ზომებს, სანტიმეტრებში ვერ გადავზომე და სისქეს რაც შეეხება ზომას, რომ წარმოიდგინოთ, თუ ესე ვერ ხვდებით, 10 მმ-ის სისქის გახლავთ თვითონ smartphone-ი. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ smartphone-ის ზედაპირის 87% არის screen-ი, როგორც ხედავთ, დანარჩენი კი არის შავი ზოლები, smartphone-ის ირგვლივ, კამერა და კამერის ირგვლივაც. და როგორც smartphone-ების უმეტესობას, Android-ების მხარეს, ეკრანის ქვეშ აქვს ინტეგრირებული ანაბეჭდის ფუნქცია, რაც გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენი ტელეფონი გავხსნათ და დავბლოკოთ fingerprint-ის მეშვეობით. ეხლა კი მოდი გავაკეთოთ დაპირებული ექსპერიმენტი. აი ამ smartphones, როგორც თქვენ ხედავთ. კინაღამ გააკლა 500 ლარი, ბიჭო. ამ smartphones, რომელსაც ახლა თქვენ ხედავთ, თავისი ყველა აქსესუარით გავწმენდ, გავაშანშალებ, აი ამას ისე უკან გავუკეთებ. თქვენს თვალწინ გავაკლებ ისედაც დაკლებულ ფასს 150 ლარს და 900 ლარში გაგატანთ, ძმაო. დავდებ განცხადებას და აგერ თქვენ და აგერ მე. ესე იგი, შევდივართ MyMarket-ზე, ჩანგე ლაგუნგე, ლოად სკუპე ლაგუნგე, ვამატებთ განცხადებას, დამატება. გაყიდვა, სახელი, ტელეფონის ნომერი, ავირჩიოთ კატეგორია, სახლი და ბაღი არ გვინდა. ტექნიკა, მობილური და კავშირგაბმულობა, ფასის შეთავაზება. ნივთის მდგომარეობა მეორადი უნდა მივუთითო, ხალხო ამ დროს. ახალი. ხოლო unboxing-ისთვის არის განახსნელი თქო მივუთითებ აქვე. განცხადების ტიპი გაყიდვა, ბრენდი, Xiaomi, გამოშვების წელი 2020, კამერების რაოდენობა, ყველა. 4-ის მეტი არა აქვს. 5 აქვს არა და ხალხო. MyMarket. დაამატეთ ზმამიდი 9. 3G ქსელი დიახ, 4G ქსელი დიახ. ეგ არის ფოტო ატვირთულია, VIP სერვისი არ გვინდა, იმიტომ რომ ისედაც გაიყიდება, მე მჯერა თქვენი ხალხო. დამატება. ეგ არის, ჩვენი განცხადება განთავსებულია. ყველაფერი რიგზეა. ეხლა გავიქცევით, დავამონტაჟებთ ვიდეოს. ჩავაგდებთ ამ ლინკს ვიდეოს ლინკში, ვიდეოს ლინკს ამ ლინკში, ესე გადავლინკავთ, მერე თქვენ შეიძენთ, რავი ძმაო, მეტი რა დავაკლავ, 900 ლარა ტყიდი, 1200 ლარიან ტელეფონს ლამის და მერე მეც ხომ დამრჩეს რაღაცა. მერე იმით გამოვიწერ რამე საინტერესო ნივთები ისევ MyMarket-იდან. MyMarket-ის კურიერი ისევ მოარბენინებს 5 წუთში, ისევ unboxing-ს გავაკეთებთ, ისევ დავდებთ, მერე ისევ გავყიდით, ისევ დავდებთ და გულავია. დააჭირეთ subscribe ღილაკს. დაიყიდეთ ტელეფონს.